გმირობა ეს აი ესე იგი წარმოჩინდება როგორც სიყვარულის გამოხატულება და თავის დადება და აი სიყვარულის და თავის დადება სწორედ როდესაც დედას 7 8 შვილი ყავს ყველასთვის ცნობილია რომ მშობიარე ქალბატონი სანახევროდ ესე იგი განწერულ მდგომარეობაშია და ის ცდილობს რომ 1 2 3 შვილი და უწმინესო მის უწმინესო მამა აკურთა ყველა ახალგაზრდა ოჯახი რომ 7 შვილი ყოლიეთ და უფრო მეტიო. აი სწორედ ეს არის გმირობა. გმირობა ის როდესაც ადამიანი ქვეყნის ერთიანობისათვის, სამშობლოსათვისათვის ყველაზე მნიშვნელობა სიცოცხლეს შეწირავს და ამის მაგალითები ჩვენ გვქონდა ესე იგი 2008 წელს აგვისტოს მოვლენებში სამაჩაბლოში აფხაზეთში. გმირობა ის როდესაც ადამიანი თავის პირადულს ესე იგი გვერდზე გაწევს და მოყვას გზად და ხიდად გაეტება როგორც ეს ჩვენს პოეზიაში აღწერილი და რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი წმინდა წერილი და ასე რომ გმირობა სიყვარულის გარეშე წარმოუდგენელია და სიყვარულს კიდე ასე გვასწავლის უფალი ვისაც უყვარდე მე სიტყვანი ჩემნი დაიმახსნესო და ვისაც არ უყვარდე არა დაიმახსნესო ეს ნიშნავს რომ უფლისმიერ ნამცნები ჩვენ უნდა აღვასრულოთ ასეთ შემთხვევაში უკვე უამრავი მაგალითებიც იქნება ამ სიყვარულთან დაკავშირებით ამში რაღაცა სიტუაცია, ანუ უცხოდ რაღაცა აფეთქდა, რაღაც დაიწვა და შევარდი ხანძარში რამდენი ყოფილა და რაღაც ბავშვები გამოიყვანე, ვიღაცის შვილები გადაარჩინე და ერთ წამში შეიძლება გახდე გმირი. ანუ რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ეს ყველაფერი იყოს ცოცხალი, ცოცხალი გმირი ხარ არის ის ჩვენ ტრადიციულად ძალიან ბევრი გმირები ყავთ. Ну ახლა 300 არაგველი. გმირები რა, მაგრამ ეხლა წარმოიდგინე, ეს 300 არაგველი გამართა 600,000-იანი ჯარის დასამარხ ხა ხუთი კაცური გავიდა 30 კაცსაც საჩქუროთ. ისინი წინასწარ ისოდნენ, ისინი ვიმართა კი არის ისოდნენ, რომ ჩვენ გმირები გავხდებითო. იმათმა იცოდნენ იმათ რომ ისინი დაიღუპებოდნენ. და მე მაგ გმირებად აღიარებდნენ თუ არა ეს უკვე მათ აღარე. კი, რა თქმა უნდა, არა მარტო ჩვენი წინაპრების და ისტორიიდან თქვათ ნებისმიერ ავთხატრული ლიტერატურა წაკითხია რაღაც გმირობა იქ რო ყოფილა უნე და მე ყოფილიყავი ბავშვობაში, რა თქმა უნდა, ეს წარმოგიდგენია შენ თავზე, მაგრამ ნუ რეალურ ცხოვრებაში არ უნდა ელოდო იმ მომენტს, რომ აი რაღაც სასწაულ გმირობას ჩავიდნენ მე და ამითი სამყაროს გადავარჩენ. კი, კარგია, ხა კინოში რო უყურებ, რომ რაღაცა დედამიწა გადაარჩინეს ვიღაცებმა, კარგია ეს, მაგრამ ნებისმიერი პატარა საქციელი, რომელიც ვთქვათ, რამოდენიმე ადამიანსაც კი დაეხმარება, ესეც უკვე რაღაც დოზით გმირობაა. ხა შეიძლება ისეთი ვერ, რომ რაღაცა ერი გადაარჩინო, მაგრამ ყველას თავისი დანიშნულება აქვს ამ ცხოვრებაში. ზოგს უწევს ისეთი გმირობის ჩადენა, რომელიც მე ვთქვათ საუკუნეები რჩება, ზოგის ნუ არ გადაეცემა ისე ხალხს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ერთი დოზით გმირობა ეს ორივე და ამიტომ გმირობა უნდა აკეთო ყველა ნაბიჯზე, ჩემი აზრით, ანუ კარგი საქციელი უკვე გმირობაა, ჩემი აზრით. გმირობა დღეს მაგალითად შეიძლება იყოს რა. რა თქმა უნდა, ხო ეს ბიჭები, რომლებიც აფხაზეთში, რა თქმა უნდა, იგივე ჩემი საშა იოსელი, ჩემი მეგობარი, ჩემი თანაკურსელი, უდიდესი კაც გმირი იყო, პარალელ ყაზე ომში წავიდა, რაღაც დასაფიქსირებლად თუ როგორი იყო, რა უნდა ყოფილიყო, როგორ და ნუ დღეს რა თქმა უნდა ის გმირია და გმირი კი არ არის, მაგალითად ბატონო ის ვისაც ჩამოკიდებ აქ ორდენებს და პირველი ხარისხის და მეორე ხარისხის იმას შეიძლება ის ორდენოდ და სანამ არანაირი ჯილდოები დებით და ის უფრო დიდი გმირი იყოს. როგორც არის რა ადამიანი ჩადებს თქვათ 100,000 რაღაც საქმეში, მაგრამ მეორე ჩადებს აბას და ის აბაზე მისთვის არის მთელი ცხოვრება. ეს არის მაგას სუ აი ეს მოწამეების და ეს მაგალითი როცა რაღაც ჩვენ ისეთი პერიოდია სუ კამათობთ ხოლმე ერთმანეთში და ბევრი ისეთი რასაც ვარკვევთ ჩვენ თავში ჩვენს გარშემო ჩვენი ქვეყნის გარშემო ჩვენი საკუთარი თავის გარშემო. და ოდესაც აი არის ხშირად ხოლმე რომ აი ეს დაგვემართება ეს და ეგ შეიძლება დაგვემართოს ვთქვათ ეს შეიძლება წაგვართვან ეს შეიძლება წაიყვან და მე სუ ვიძახიქით რაღაცას ადამიანებს ჩვენ ვისაც ყავდა ესეთი წინაპრები და ის წინაპრები ხო არ არის რაღაც არარსებული რაღაც შო ისინი რომ ჩვეულებრივი ადამიანები ისეთივე ადამიანები ისეთივე ხორცით შემოსილები როგორც ჩვენა ვარ ხო და სანამ თუ მათ შეეძლოთ რომ სიკვდილის საშიშროების წინაშე არ დაერგვიათ თავისი პრინციპები და უარი არ ეთქვათ ამაზე და ფეხი არ დაებიჯებინათ თავი დაედოთ ესე იგი ჩვენც თუ გვინდა რომ არ დავკარგოთ რაღაცა, თუ გვინდა რომ არ წაგვართონ, კი არ უნდა გვეშინოდეს იმის ვიღაცა არ წაგვართონ. ისეთი უნდა გახდე როგორც ის არის და ვერავინ არაფერს ვერ წაგართმევს. ვერც ხმლით და ვერც ვერაფრით ვერ დაგაშინებს. ანუ თავი ეს არის, ანუ თავი კი არ უნდა დავიმშვიდოთ რომ იქნებ ცუდი არაფერი დაგვემართოს. ისე უნდა გავაკეთოთ როგორც ისინი აკეთებდნენ. ანუ
magazii unde vii, odată ce vii, bolom. Tăuii nu bolom, ce vii, bolom. Bine, să ce e, bă, ce e, cu anasic nebătu. Ne bismir, centimetru, ce e, cu anis, am, bravo, ce e, ragaț, ce e, dule, bă, m-am gândit, e, sari, se ti magalit. Vera, vin, vera, plus, vera, zagor, plus, tu ce e, ar dautmet. Tu ce e, dautmet. Zanie, tăuii sunt plăți, e, lebă, o la fel, zagor, plus. Acunde mogu pare. Magis gareshi ak ar viknebodit ise. Ar gvekneboda arts ena, arts es qualaferi rats goak, arts chveni urtiertoba ro ar qopiliqo is gmirebi, vid sakartvelo dghemde moiqvana ra da. Ek tu davikarga, mashin gakreba. Amiton ekh gmirebze undas madlobis meti ra gvetkvis da magat tvis bevri rame unda vagetot, magatze fikrit, imido ro Egri are, zogjere ca egoisti, adamieni, sadrat, mainz, ragat, varian, ci da, tavi, tavi, za picri, ci elu, za angajer, tu da. Oela, zdi, di problema, ce gare, da, si entavi, za picri, tavi, na gajer, tu da, unde gahsude, si schalhi, vici, a kam de mogi, vana, da, iz diloba, unde gajit, vali, si ne. Asiete, si mi tami, art, si ar gohtare, egeci mi tami, disrat, kargi. Asiete smak, asmak, rogur cert, met, avi gada duh, ati ruar și era tot cu tișul lui. Is arar se bus, mi-am gândit, arim să plec și râm, zgavi și mt. Asiete, hoșele pe rimeze, gamuri, dar nu ai chive, ha, mi se gada vii centa, si mi-a tot șuru vidziu, dar te rimuați lui arar, ar și ura tot, rogur de. Is gresit, gmiro, bă, ui, smak, asmak, ce-ai din us, imi zgavi cu rimeze, asiete, asiete, gaiete, am gândit, tu arar cu tișul lui, rogur gaiete, am gândit. Ai să te simți că ți-i de, arăi tare isru, ai drăbi tare de viz, de bine să am și cam mod de viz, cu da, era și cam mod de viz, eu râb zole, ara, așa eu râd, este ales, asia ta smagi, miroba, ege te arăt pe el de magie. Aba, roaba, rugurii. Mă rog. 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 Mă rog.